მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გვექნება პრეზენტაცია ახალი ვერსია. Ეხლა დავიწყებთ დემონსტრაციას, გავაკეთებ ეკრანის და დავიწყებთ ამ პრეზენტაციას. Მოკლედ რო ვთქვათ, ესე იგი მნიშვნელოვანი რაც არის. Პირველ რიგში მინდა რომ გაგაცნოთ ჩემი თავი ბევრი ახალი ყავს და ამიტომ არის საჭირო. Მოგესალმებით, მე ვარ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ 2017 წლიდან. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამოცდილება ძალიან დიდი დაგროვდა, არაერთ ქალაქში თუ რეგიონში მუშაობთ ამ წლების განმავლობაში და ეხლა, როდესაც კომპანია ჩვენ სიახლეებზე, ახალ რელსებზე, ასე ვთქვათ, გადავყავართ, ყველაფრის თავიდან კეთება გვიწევს და ამიტომ მინდა რომ მე დღეს თქვენთან ერთად გავიარო ახალი პრეზენტაცია, რომელიც მოგვაწოდა კომპანიამ, ეს არის რუსული ვერსია, მაგრამ ეს იქნება ქართულ ენაზეც და სხვა ენებზეც და ახლა დღეისათვის რუსულ ვერსიას, ასე ვთქვათ, ბოდიშის მუხტით გავივლით, ხო? ვარ ექსპერტის კვალიფიკაციით, თუმცა ფიქრობ, რომ უფრო წინ წავიდე, იმიტომ რომ აქვს ამას მნიშვნელობა როგორც გუნდისთვის, ასე კომპანიისთვის. Ამავე დროს კომპანია Skyward Community-ის მეშვეობით მე მივაღწია ევროკოუჩის ასოციაციის აკრედიტაციას. Gaviare stavleba mati dakhmarebit da agreditatsiats avige amastan dakavshirebit da statusits maqs am kompaniashi aseve 2017 tsildan khelmzghvanelob sartashoriso sistemas romelits svatsva kveqnebshia ganvitarebuli ak arari qola kveqna aghnishnuli magram zalen aktivrad ari pirvel rikhshi azerbayjanshi iqo es sistema da ekhas mushaobs იტალიაში, პოლონეთში, საფრანგეთში, თურქეთში და ასე შემდეგ. და ეს მხოლოდ ჩვენგან რაც გაკეთდება და რეალურად მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონში ძალიან ბევრ ადგილას არის ამ კომპანიის ინვესტორების რიცხვი, რაოდენობა აქტიური პარტნიორების და თუ იმაზე აღარ ამას უკვე პრეზენტაციის პროცესში გეტყვით, რას ნიშნავს განვითარებული კომპანია დღეს უკვე ოფიციალურად აღიარებული მსოფლიო მასშტაბით. Თუ რას ნიშნავს და რას მოგვიტანს ეს, ამას პრეზენტაციაში მოგახსენებთ, ხო? რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოს ბაზარზე 2017 წლიდან, აი აქ მიწერია რომ 2000-მდე ინვესტორია და მილიონი ინვესტიცია გაკეთებული, მაგრამ აქ არის 2000-ზე მეტი ინვესტორი უკვე ბევრად და 1.5 მილიონზე მეტია ინვესტიცია საქართველოში მოზიდული ინვესტიციების რაოდენობა, ხო? და ასევე სანამ Skyward Community-ში მოვიდოდი, საქართველოს საქმეთა გაერთიანების პრეზიდენტი გახდით, ეხაც ვარ რა თქმა უნდა და ეს სტატუსის და ეს საზოგადოება, რომელიც ამ გაერთიანებაში არის, ძალიან გვეხმარება, რომ კონკრეტულად წავიდეთ წინ და ეს ქალბატონები, რომელიც ამ გაერთიანებაშია, ასე ვთქვათ, შემოვიყვანოთ ჩვენს პრეზენტაციებზე, მხარდაჭერა გაგუკეთონ და ასე შემდეგ. Მე მაინტერესებს თუ არის გაზიარებული ეკრანი თქვენთან. მე ვერ ვხედავ ამას და თუ თქვენ ხედავთ, თუ შეიძლება რომ მითხრათ, არის თუ არა გაზიარებული. ან ჩატში მომწეროთ. ალო. გაზიარებული ეკრანი არის? კი, კი, არის. ხო. ხო, კარგი. კარგი, ესე იგი. ეს არის ახალი ვერსია, მეგობრებო, რომელ პრეზენტაციასაც დღეს გვთავაზობს კომპანია, არის რამდენიმე ვერსია, მაგრამ ჩვენ ეს ვერსია ამირჩიეთ. სიმებიანი ტრანსპორტი შედარება ხდება სხვადასხვა სატრანსპორტო სისტემებთან. რატომ არის ასეთი თემა, შედარებითი თემა? იმიტომ რომ ადამიანს როდესაც დღეს ვესაუბრებით, ყველა უპირატესობა უნდა დაუსახელოთ. თქვენ კარგად იცით, რომ უპირატესობა არის სწორედ შედარებებზე საუბარი. რა არის ტრანსპორტის იუნიცკის ახალი პროექტი, სიმებიანი ტრანსპორტის მეორე დონის ტრანსპორტის შედარებითი, ასე ვთქვათ, უპირატესობები? ძალიან მნიშვნელოვანია. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ეს პირველ რიგში არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული კომპლექსი მეორე დონის. პირველ რიგში ამავე დროს უნდა ვისწავლოთ, როგორ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ რას ნიშნავს
მეორე დონის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული კომპლექსი. ასეთი წინადადებით და ასეთი სახელწოდებით არ არსებობს სატრანსპორტო სისტემაში არაფერი. Თუ დღეს ჩვენ ამ თემაზე ასე ვილაპარაკებთ, ადამიანი მიხვდება, რომ ჩვენ ვილაპარაკობთ განსხვავებულ პროექტზე, ახალზე, ინოვაციაზე და ძალიან პერსპექტიულზე, ხო? Ამ ელემენტები ამ კომპლექსის არის ბევრნაირი ვარიანტი. Ai storit am variantele zilele sau bari, ac ai es magalitat sa transportori sta ca de biro, gurgamui cu rebezări, ahalic zebi, romelis am transporti de bai, es sami ari se sari sa transportori sta ca de bi, modzravi sisteme bi rari, ai seni ari modzravi sisteme bi, modzravi sisteme bi și edis, unibuse bi, unibaike bi, turistule bi, sam zavroe bi, ai seti vagone bi, romelis sami iertatari, strap mavali, და გადაზიდვის სისტემები. Ამას ქვია ყველას მოძრავი სისტემები, ესე იგი კომპლექსური მოძრავი სისტემების სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტის და თვითონ ინფრასტრუქტურა რა მნიშვნელობა აქვს, როგორი იქნება ინფრასტრუქტურა? აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ სატრანსპორტო სისტემებს ჭირდება განსაკუთრებული ინფრასტრუქტურა და ეს უნდა იყოს დაკავშირებული ეკოლოგიასთან, ეს უნდა იყოს გარემოსთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. ესე იგი, თუ ჩვენ გვაინტერესებს ადამიანს აუხსნათ, რას ნიშნავს მეორე დონის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული კომპლექსი, სწორედ აი ეს სურათი უნდა ვაჩვენოთ. აი ამ სურათს ვაჩვენებთ და ასეთი სახით უნდა ვისაუბროთ მას ამ თემაზე. ეს ქართულად რომ იქნება, არ გაგიჭირდებათ, ყველაფერი ეწერება ზედ, ხო? Რა შეიძლება სერტიფიკატებს? Რატომ არის რომ აი ამ სტრუქტურების და ამ სისტემის ჩვენების შემდეგ აუცილებლად ვლაპარაკობთ სერტიფიკატებზე? Იმიტომ რომ ეს სატრანსპორტო სისტემები აღიარებულია მსოფლიოს მიერ და აქ არის სტანდარტები, რასაც ეძახიან ICO სტანდარტებს და ICO სტანდარტები, მეგობრებო, ეს არის ყველაზე მაღალი ხარისხის სტანდარტი, რომელსაც ითხოვენ რომ კომპანია თუ რაიმე პროექტი იყოს აღიარებული მსოფლიო დონეზე. Magalitat, პირველი სერტიფიკატი არის ზუსტად მენეჯმენტისა და ხარისხობრივი მოთხოვნების სტანდარტის სერტიფიკატი. მეორე მაგალითად არის აქაც მენეჯმენტის ხარისხის მოთხოვნების ნაციონალური სტანდარტი. აი, აქ არის ნაციონალური სტანდარტზე ლაპარაკი, ხო? Შემდეგი სერტიფიკატი არის, მეგობრებო, ეკოლოგიური მენეჯმენტის მოთხოვნების ნაციონალური სტანდარტი. აქ უკვე ეკოლოგიას ეხება. Შემდეგი სერტიფიკატი არის აგაც ეკოლოგიური მოთხოვნების მენეჯმენტის, ოღონდ აქ უკვე არის საერთაშორისო სტანდარტი, აი ეს უკვე საერთაშორისო სერტიფიკატია. Და შემდეგი სერტიფიკატი არის სისტემების და მენეჯმენტის ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების პროფესიონალური, ესე იგი პროფესიონალური, ის რა ქვია, მოქმედებების მოთხოვნები ნაციონალური სტანდარტი. ესე იგი როგორ უნდა გავიგოთ ეს, რომ ადამიანის ჯანმრთელობისა და უსაფრთხოებას რაც ეხება, იმ სტანდარტებზეა ლაპარაკი. Და რომ ეს სტანდარტები აკმაყოფილებს კონკრეტულად აი ICO-ს სტანდარტებს. ესე იგი, ეს ხუთი სერტიფიკატი ფაქტიურად ნიშნავს, რომ არის უმნიშვნელოვანესი ფაზა, რაც აუცილებლად აინტერესებს ადამიანს. ეს კატეგორია ადამიანებსა შეიძლება იყოს უკვე მიზნობრივი პროექტებისთვის გამზადებული, ან თუნდაც ინვესტიციებისთვის. და მიხვდებიან რა სტანდარტებზია ლაპარაკი, ხო? პრაქტიკული რეალიზაცია პროექტის მოხდა ორ ადგილას რეალურად, რომელიც შეგიძლიათ ჩახვიდეთ, მოინახულოთ, ჩაჯდეთ ტრანსპორტში და ასე შემდეგ. ეს არის ეკოტექნოპარკის მარინა გორკაში ბელორუსიაში ტერიტორიაზე და მეორე სარჟაში უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, სადაც მიმდინარეობს ახლა სერტიფიკაცია ყველა სატრანსპორტო სისტემის, ფაქტიურად ყველას, ხო? ესე იგი, იუნიცკი სტრიქტ ტექნოლოჯის სატრანსპორტო სისტემებს აქვს ერთი დიდი უპირატესობა. ეს არის მაგალითად
სიმები რელსები, რომელიც წარმოადგენს ძალიან მყარ გრძელვადიან გარანტიებს და 100 წლიანი გარანტია აქვს მას სიმძლავრეზე და სიძლიერეზე, ხო? ერთი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, მეორე არის რელსასტრუნი, ესტაკადა ნიშნავს სპეციალური კონსტრუქცია, რომელსაც რელსებისა და სიმების ესტაკადა ქვია. და რომელიც არ არსებობს ტრადიციულ სატრანსპორტო სისტემებში. აი ეს მეორე დიდი უპირატესობა აქვს და ასევე ერთი ყველაზე კიდევ დიდი უპირატესობა არის, მეგობრებო, რომ არ არის საჭირო და აუცილებლობა გაკეთდეს გზები, სპეციალური გზები და სპეციალური ტრასები ამ ტრანსპორტის გაშვებისათვის. მას აქვს თავისი ესტაკადა, მას აქვს თავისი სიმები და რელსები, რომელზედაც ისრიალებს და ასე ვთქვათ, სპეციალური გზების და ტრასების გაყვანა ამას არ ჭირდება პირიქით. თუ კი მიწაზე შეიძლება შენარჩუნდეს ყველა მთელი სივრცე, სადაც ეს გაივლის, მთლიანად ნარჩუნდება, ხო? ძალიან დაბალი კაპიტალური ხარჯები, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა ამ სატრანსპორტო სისტემების. მაგალითად, მიწის ქვეშა მეტრო, მიწის ზედა მეტრო, ტრამვაი, მონორელსის მატარებლები, ავტობანებზე ტრანსპორტი, ასევე საბაგირო გზები, რკინი გზა და მაღალსიჩქარიანი არის ასეთი მაღალსიჩქარიანი მატარებლები და მოდით ავიღოთ აი ეს ყველა ერთად და ავიღოთ იუნიცკი სტრიქტ ტექნოლოჯიის ტრანსპორტი, აი ეს. კაპიტალური დანახარჯების შემთხვევაში ყველაზე დაბალი დანახარჯები ექნება აი ამ სატრანსპორტო სისტემას, რომელსაც ქვია მეორე დონის სიმებიანი ტრანსპორტი. გამიგეთ? ყველაზე აი ნახეთ ამ სქემაზე ძალიან კარგად არის აღნიშნული კაპიტალური დანახარჯების გრაფიკი. აქ ჩანს, რომ ყველაზე დაბალი აქვს სიმებიან სატრანსპორტო სისტემებს. რომ შევადაროთ გამტარუნარიანობა სხვადასხვა ტრანსპორტის, ეგ იგი გამტარუნარიანობა არის გზავრების გამტარუნარიანობაზე, ეგ რამდენი გზავრის გადაყვანის საშუალება აქვს მაგალითად სიმებიან სატრანსპორტო სისტემას და ყველა დანარჩენს რაც არსებობს. პირველი ყველაზე დაბალი ქონია საბაგირო გზებს. აი თუნდაც ამ შემთხვევაში რომ ავიღოთ საბაგირო გზებს, ხშირად ატარებენ აი ამ ტრანსპორტს, ხო? თუნდაც მარტო ეს რა ვიღოთ, მაქსიმალურად დაბალია გამტარუნარიანობა, იმიტომ რომ აქ ბევრი მგზავრის გადაყვანა არის შეუძლებელი და Skyways ტრანსპორტი არის აბსოლუტურად განსხვავდება საბაგიროსგან თავისი სტრუქტურითაც, სიმებითაც, ტრასითაც და ზოგადად ყველაფრით, ხო? თუ ავიღებთ მაგალითად მონორელს, გამავალ ასე ვთქვათ მატარებელს, აი ამ მონორელსებზეც გამტარუნარიანობა არის მეორე, საბაგირო შემდეგ მეორე ადგილზე დგას. ავტობუსებს უფრო მეტი ქონიათ, ხვდებით? იმიტომ რომ ავტობუსები ბევრი დადის ძალიან და გადაზიდვა, გადაყვანა, ასე ვთქვათ, გზავრებისა უფრო სწრაფად ხდება. მეტრო, ავტობუსების მერი არის მეტრო, უფრო მეტი გადაყავს მეტროს, იმიტომ რომ მეტროს მაინც არ აქვს შეფერხება და ეს ვაგონები ზოგი მიწის ქვეშ და ზოგი მიწის ზევით დადის და ამდენად მას თავისი ტრასა აქვს, თავისი გზები აქვს და მეტი გადაყვანა შეუძლია და შემდეგი ყოფილა ტრამვაი. მე არ მეგონა სხვათაშორის, რომ ტრამვაის ჰქონდა ამდენი გადაზიდვის საშუალება, რამდენიც ვთქვათ ყველაზე მეტი ვიდრე დანარჩენ ყველას. მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ტრამვაი გამოდგა ყველაზე აქტიური იმ ქალაქებში, სადაც ტრამვაი არის. თუ ავიღებთ საქართველოს, ტრამვაის საერთოდ არ არის. გამიგეთ? აქ წერია 15000-ის გადაყვანა შეუძლია მაგალითად აი ამ სატრანსპორტო სისტემებს, 30000-ის გადაყვანა და 45000-ის გადაყვანა შეუძლია იუნიცკი სტრიქტ ტექნოლოჯიის ტექნოლოგიების სიმებიან სატრანსპორტო სისტემებს. ხო?
რაც შეეხება ახლა სიჩქარეს, ჩვენ ერთი მხრივ განსაზღვრეთ მგზავრების გადაყვანის საშუალება, რომელი არის უფრო ეფექტური და კარგად დავინახეთ, რომ ეს სიახლე ინოვაცია, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ და ჩვენ ვართ დღეს აქციონერები ამ სატრანსპორტო სისტემების, ტექნოლოგიების აქციების მფლობელები, როგორი სიჩქარით შეიძლება მოძრაობდეს საქალაქო პირობებში, ქალაქის პირობებში, ხო? აქ ლაპარაკი საქალაქო ტრანსპორტზე. რამდენადაც საბაგირო არის საქალაქო ტრანსპორტა თითულება, მისი, ესე იგი, სიჩქარე ყველაზე დაბალია, რა თქმა უნდა. რამდენად არის ნაკლები საბაგირო, ეხლა მიხვდება ადამიანი და მაინც ვფიქრობ, რომ დღესდღეობით თითქოს საბაგირო გზები ითვლება ყველაზე კონკურენტუნარიანად ჩვენ შემთხვევაში და ამ დროს არის ბევრად ნაკლები, ვიდრე არის Skyway ტრანსპორტი, ხო? ესე იგი, სიჩქარე მისი ძალიან დაბალია, ყველაზე დაბალი. შემდეგი საშუალოა, საშუალოში გადის უფრო ტრამვაი და ავტობუსი, ტრამვაი და ავტობუსი. მაქსიმალურ სიჩქარეს ამვითარებს მონორელსების მატარებელი, ძალიან დიდ სისწრაფეს, როგორც ხედავთ, და ასევე მეტრო ცოტა მეტს, ხო, ამ მონორელსთან შედარებით, და არის კიდე აი ესეთი სწრაფი მეტროები, ხო? ეს არის მატარებელი და ეს არის მეტრო. ესე იგი, მეტროს ყველაზე მაღალი სიჩქარე ქონია და რამდენად დიდი აქვს სიჩქარე ქალაქის პირობებში, აი Skyway ტრანსპორტ. ესე იგი, ნახეთ, რატომ არის ის სხვასთან შედარებით ასეთი სწრაფი? აი აქეთა სლაიდზე თუ გადავალთ, დავინახავთ, რომ დაბალი აეროდინამიკური წინააღმდეგობა აქვს. დაბალი აქვს ძალიან. ესტაკადი. ესე იგი, ესტაკადის აი ეს, ესე იგი, სრიალა რომ არის ეს რელსი, ესტაკადა არის ასეთი ხარისხის გაკეთებული, ხო? ეს კიდევ აძლევს სიჩქარის განვითარების საშუალებას, ხო? ასევე რელსი, ხო, აქ წერია, რომ მთავარი კონსტრუქციაა, მთავარი აი ამ ფოლადის, აი ეს ბორბალი, რაზედაც ეს მოძრაობს, მათო კალესოს ვეძახდით ადრე, ხო? აი ეს ბორბალი არის ფოლადის და ფოლადი და აი ამ რელსის ურთიერთშეხება არის ძალიან დაბალია, ხახუნის ზალა და ამდენად ძალიან კარგად ვითარდება სიჩქარე, ხო? ინტელექტუალური სისტემის მართვა, ესე იგი, ინტელექტუალური მართვის სისტემა აქვს ამ ტრანსპორტს და მინიმალური ინტერვალი არის მოძრაობაში, მინიმალური ინტერვალი. აი ეს ყველაფერი აძლევს საშუალებას Skyway ტრანსპორტს, რომ იყოს ეფექტური სხვა ტრანსპორტთან შედარებით. ბევრად ეფექტური იყოს, ხო? შემდეგ მოდი ვისაუბროთ საბაგირო გზასა და Unitsky's Strict Technologies ტექნოლოგიების სისტემასთან. ეს არის მეორე დონის სატრანსპორტო სისტემები. რატომ უნდა შევადაროთ მაინც და მაინც Skyway-ს ტრანსპორტი საბაგიროს? ჩვენ დავინახეთ ზემოთ მონაცემებში, რომ ბევრად ჩამოუვარდება გამტარუნარიანობითაც, სიჩქარითაც და სიმყარითაც, ყველაფრით. უბრალოდ ისიც ჰაერში კიდია და ესეც ჰაერშია და ამდენად არის შედარება მოყვანილი და ხშირად ისმება ალბათ ეს შეკითხვები, რომ ეს ხომ საბაგიროა და ეს ხომ საბაგიროს გავს და თუ არსებობს საბაგირო, რა საჭიროა მაგალითად ეს, ხო? თუ არის საჭირო. ესე იგი, თუ ჩავთვლით მაგალითად სიჩქარეს, მოძრაობის სიჩქარეს, ნახეთ, პირდაპირ ციფრებშია მოცემული. 30.6 კილომეტრი საათია და Skyway ტრანსპორტს აქ 150 კილომეტრ სიჩქარემდე ქალაქის პირობებზია ლაპარაკი, ხო? ჩქაროსნულები რომ შემოვა, იქ უკვე სხვა საუბარი იქნება. ტრასის სიგრძე რამდენი შეიძლება იყოს საბაგიროსი? 10 კილომეტრი ყოფილა მაქსიმუმი. 10 კილომეტრი არის მაქსიმუმი ტრასის სიგრძე საბაგირო გზებისთვის. და Skyway ტრანსპორტისთვის აბსოლუტურად შეუზღუდავია. მისი ტრასა შეიძლება იყოს ძალიან დიდ კილომეტრაში, ხო? პრინციპი, მოძრაობის პრინციპი რა არის? მოძრაობის პრინციპი საბაგირო გზების არის, რომ ამ კაბინას ამოძრავებს მოტორი, რომელიც ამ კაბინას მიათრევს, აი ამ რელსზე. ეს არის მისი მოძრაობის პრინციპი.
Da, ეს Skyways Transport არის უპილოტო ელექტრომობილი, იმის რა ქვია, ფოლადის რელსებზე, ფოლადის რელსებზე, ფოლადის ბორბალზე. ესე იგი უპილოტო ელექტრომობილია ფოლადის ბორბალზე. ესე იგი აი ეს ფოლადი, რომელიც არის შიგნით ამ რელსზე რაც სრიალებს, აი ეს არის ყველაზე მთავარი. რაც არა აქვს საბაგირო გზებს, ხო? რაც შეეხება მოსახვევებს, ხო? შესაძლებელია თუ არა რომ საბაგირო გზამ მოხვევა გააკეთოს. ისეთი იყოს გაკეთებული გზა, რომ მოსახვევები. ეს არის აბსოლუტურ მინუსში, არ არსებობს, ის ვერ უხვევს და აბსოლუტურ პლუსშია ნებისმიერ შემთხვევაში Skyways ტრანსპორტი. რას ნიშნავს დრო მომსახურებისა? რა დროის მომსახურება ჭირდება ერთს ან მეორეს? საბაგირო შემთხვევაში მომსახურება კი არ ჭირდება, რამდენი წელი გემსახურება, ასე ვთქვათ, ეს ტრანსპორტი. საბაგირო შემთხვევაში 6-8 წელი შეიძლება მთლიანად გემსახუროს, მაგრამ აბსოლუტურად უნდა გამოიცვალოს ყველაფერი და სამგზავრო სტრუქტურა 100 წელი შეიძლება იყოს. და პადვიჟნოე სასტავი ნიშნავს მისი გამოცვლა 25 წელში ერთხელ შეიძლება. და თვითონ სტრუქტურა ეს რაც არის სამგზავრო სტრუქტურა 100 წელი გარანტიით არის, მეგობრებო. უსაფრთხოება საერთოდ არ არსებობს საბაგიროში და ჩვენთან აბსოლუტურ პლუსშია. კომფორტი, რა თქმა უნდა, აქ კომფორტს ვერ შექმნი ამ პატარა კაბინაში და აქ რომ ჩაჯდებით ჩვენს კაბინაში, ასე ვთქვათ, იუნიბუსის კაბინაში, ეს არის აბსოლუტური კომფორტი. და ეკონომიურობის კუთხით, საბაგიროს ეკონომიურობაზე ვერ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ არის დამოკიდებული დენზე და ჭირდება ძალიან დიდი ძრავა. და Skyways Transport აქვს გამომუშავება ზისხივის ენერგიაზე მუშაობს, ასეთ ალტერნატიულ ენერგიაზე და აბსოლუტურ პლუსშია ამ შემთხვევაშიც. თუ აი ამ გრაფიკს დავაკვირდებით, ჩვენ ნელ-ნელა მივხვდებით ჩვენ თვითონაც კი თუ რამდენი რამე არ გვცოდნია ამ ტრანსპორტის შესახებ. იმდენად დეტალებში კარგად არის ახსნილი, მეგობრებო, ხო? რას ნიშნავს, მოდით ავიღოთ, მეტროსთან შედარება Skyways Transport-ის. აქ არის ლაპარაკი მიწის ქვეშა მეტროზე, სადაც არ არის შეფერხებები, სადაც არ არის ბარიერები, ხო, თავისუფალია გზა. ეს არ არის მიწის ზედა, რომ ვთქვათ, რაღაც ბარიერი არსებობს. კაპიტალური დანახარჯები აი ამ სამგზავრო სტრუქტურებისა, ხო, ნიშნავს, რომ 10 მილიონიდან არის 100 მილიონი ამერიკული დოლარი კილომეტრაჟზე არის კაპიტალური დანახარჯი მეტროსი მიწისქვეშა და 7-დან 10 მილიონამდეა დანახარჯები Skyward Community-ზე, Skyways Transport-ზე. აი ყურეთ, 100 მილიონი დოლარი და 7-10 მილიონი დოლარი. ნახეთ რა მხოლოდ განსხვავება კაპიტალურ დანახარჯებზე ალაპარაკ. კონსტრუქციების სირთულე რაში მდგომარეობს? თუ მაგალითად ავიღებთ ჩვენ მეტროს, მას ჭირდება ცალკე გზა, მას ჭირდება ცალკე რკინიგზა, მას ჭირდება გვირაბი, რომელიც უნდა გაკეთდეს. და თუ მაგალითად არის მიწისზედა, იმასაც ჭირდება სადგურები, აუცილებლად, ხო? და რა თქმა უნდა, სირთულე ამაში მდგომარეობს. თუ ავიღებთ ცალკე Skyway Transport-ს მეორე დონის, ხო? მაშინ უნდა ვთქვათ, რომ მას სჭირდება ცალკე გზა მეორე დონეზე, რომელიც არის ჩაშენებული ფაქტიურად ქალაქში ყოველგვარი ნგრევისა და ზედმეტი ხარჯების გარეშე. უბრალოდ უნდა ჩააშენო ეს სატრანსპორტო სისტემა შიგ ქალაქში. უბრალოდ უნდა ჩააშენო. შემდეგ შეფარდება, როგორ შეფარდება კი არა, ხო, შეფარდება, ალბათ შეიძლება ქართულად ასე ითქვეს. ესე იგი, თუ არის მეტროზე ლაპარაკი, მატარებელი 5 ვაგონიდან იწყება. Ნუ იქ არ შეიძლება რომ იყოს
სადგურიდან გამომდინარე და რომ იყოს ძალიან გრძელი, ხო, 5 ვაგონი მაქსიმუმი ყოფილა. და თითო ვაგონში 100 ადამიანი ყოფილა ყველაზე მაქსიმუმი. Tu magalitat sadguri ari gzeli 150 metro. Am შემთხვევაშიც ეს 5 ვაგონი ეტევა. Ისე იგი შეზღუდულია მისი მანძილიც, სადგურიც და დროც და რა შეთავსება შეიძლება იყოს მეტროსა, სადგურსა და აი ამ ყველაფერს შორის. Თუ ასეთ შეთავსებაზე ვილაპარაკებთ Skyway ტრანსპორტზე, შეთავსება იუნიბუსების სისტემასთან არის 300 ადამიანამდე შეუძლია გადაიყვანოს და პერონის, ესე იგი სადგურის სიგრძე 50 მეტრო აქვს. მეტი არ ჭირდება. გამიგეთ? ესე იგი სადგური, სადაც ხალხი უნდა გადმოვიდეს, 50 მეტროც საკმარისია. სადა 150 მეტრო რო ააშენო მიწის ქვეშ, გვირაბში. Და სად ასე ზემოდან ჩააშენო უბრალოდ ქალაქში, კიბით ასასვლელი სადგური 50 მეტრზე. საკმარისია, ხო? თანაც 300 ადამიანს, 300 ადამიანი გადააყავს. Თუ ვილაპარაკებთ ინტერვალზე, მოძრაობის ინტერვალზე, 1-2 წუთი არის ინტერვალი მეტროებს შორის მიწის ქვეშ. მიწის ქვეშა ტრანსპორტის და Skyway-ის ტრანსპორტში არის 20-25 წუთი წამი. 20-25 წამი არის ინტერვალი იუნიბუსებს შორის. აი ასეთი ინტერვალით უნდა იაროს. და თავისი ღირებულების შესასყიდი ღირებულებით რომ განსაზღვროთ, 40 წელი ჭირდება მეტრო სადგურებს, რომ მან გამოისყიდოს თავისი ანაზღაურებით, გამოისყიდოს თავისი ღირებულება და 5-7 წელი ჭირდება აი ამ იუნიბუსებს. 5 წელიწადში, 7 წელიწადში გამოისყიდეს ამ დანახარჯებს. მოკლედ ძალიან მომგებიანია ამ ეტაპზე, რასაც ჩვენ უყურებთ, საბაგიროსთან შედარებით, მიწისქვეშა მეტროსთან შედარებით. ავიღოთ ახლა ASLRT რო ქვია, ეს არის სწრაფმავალი მეტრო მიწის ზედა. Subuki, lehko relsovi kvia amas, ho? Subuk relsevze mqopi metroa. Tu avighebt ghirebulebas estakadis, imas tu archavtilit infrastruktura mozdravi sistemis ra aris, kholod ghirebulebas tu avighebt, 100 milioni amerikuli dolari ჭირდება am estakadas da 7-10 milioni dolari unitski transports. Tvit shesqidva mokhdeba am shemtkhovashi tsalke gzaqirdeba da mitsiskhosha ikneba gvirapshi tu mitsis zeda urive shemtkhoshi qirdeba tsalke adgili da gzada trasa, kho? Da amas kayve qirdeba tsalke, magram meure doneze და თანაც ქალაქში ჩაშენებით. არ ჭირდება ამას რაღაც სპეციალური ადგილის გამოყოფა. კორპუსებში შეიძლება ჩაშენდეს იმდენად მარტივი კონსტრუქცია, მეგობრებო. როგორი შეფარდება აქვს ამ მოძრავ სისტემას მატარებელთან შედარებით? 5 ვაგონი 100 ადამიანზე მეტი შეიძლება გადაიყვანოს. Da peroni ჭირდება 150 მეტრი, როგორც მიწისქვედა მიწისქვეშა მეტროს, ასე მიწისზედას იგივე აბსოლუტურად. Და ჩვენ შემთხვევაში 300 ადამიანს გადაყვანა შეუძლია და 50 მეტრი შეიძლება იყოს აი ეს სადგური, ხო? ინტერვალი 1-2 წუთია მეტროებს შორის, 20-25 წამი არის იუნიბუსებს შორის. ასევე უსაფრთხოება და კომფორტულობა 40 წელი გარანტია ჭირდება ამას და 5-7 წელი
ხო ამას ახლა კომფორტულობა და ეს არის ანაზღაურებასთან დაკავშირებული, ხო აქ ცოტა რაღაცა შეცდომით წერია. ესე იგი, შემდეგი მონორელსები. მონორელსები სხვათა შორის სწრაფი მატარებლებია, მაგრამ ძალიან ძვირი ჯდება, დაახლოებით 40-60 მილიონი დოლარი ჯდება. ეს ესტაკადები ინფრასტრუქტურას თუ არ ჩავთვლით. Da, ჩვენ ვიცით, რომ ეს შედება იგივე კილომეტრაჟზე 7-10 მილიონი დოლარი. Ტრასის სიგრძე შეიძლება იყოს 50 კილომეტრი მხოლოდ მონორელსებზე და Skyways ტრანსპორტს საერთოდ შეზღუდვა არ აქვს სიგრძეზე, ხო? მგზავრობა 4 ვაგონიდან 80 ადამიანის გადაყვანის საშუალება არის მონორელსებზე. Როდესაც სადგური არის 100 მეტრი და აქ ამ შემთხვევაში 300 ადამიანის გადაყვანა შეიძლება და 50 მეტრი შეიძლება საკმარის იყოს სადგური, ხო? მაქსიმალური სიჩქარე მონორელსების არის 70 კილომეტრი სიჩქარე და იუნიბუსების შემთხვევაში 150 კილომეტრი საათში. Ara principiit mușoben, modrobis principe pirari, modrobis principe are transportis esta gada aies monorel sebi specialul trasa zeket deba, specialul rel zeket deba, e suna așendes da arma salian didi harjiak, da esari rogoc upaso electromobili poladis ბორბალზე ასე ვთქვათ, ეს არის უფასო ელექტრომობილი, ხო? ინტერვალი არის 15-20 წუთი და აქ არის 20-25 წამი. Ну, მოკლედ რო ვთქვათ, ყველანაირად არის ახსნილი. Ratom Skyward Community's IS შეთავაზება, რომელიც არის UNESCO-ს Trip Technologies ტექნოლოგიები და ეს სატრანსპორტო სისტემები. აქტუალური დარჩება ადამიანს, როდესაც ასე დეტალებში აჩვენებს. Ავიღოთ ტრამვაი. ტრამვაი თუ ითვლებოდა რაღაცა კონკურენტად, საერთოდ არ მეგონა, თუმცა ევროპაში ძალიან ბევრი ქალაქში არის ტრამვაი და ძალიან კარგად იყენებს ხალხი. პირველი რაც შეიძლება ითქვას, ეს არის ადგილი, რომელსაც ტრამვაი იკავებს. ჩვენ მაგალითად მე მახსოვს პრაღაში ტრამვაი რო გაივლიდა ვიწრო ქუჩაში, უნდა აკრულიყავი შენობას. ისეთ ვიწრო ქუჩებში იყო რელსები ჩაყრილი და გაყვანილი ტრამვაი, რომ აი ვეკრობოდით შენობას, რომ არ მოგდებოდა ტრამვაი იმდენად ან იმ სახლებში, როგორ ეძინა ხალხს, მე არ ვიცი. თუმცა ეს ტრამვაი ძალიან ხმაურიანი არ არის, როგორ ჩვენთან იყო საქართველოში. ახალი უფრო სრიალა და მსუბუქად დადის და ხმაური არ აქვს, მაგრამ მაინც, ხო? ესე იგი, პირველი არის გადაადგილების ხაზები, რომელიც პირდაპირ არის ჩანს, რომ ტრამვაის ხაზები იკავებს ფაქტურად საფეხმავლო ადამიანის ადგილს და აქ საერთოდ ადგილი არის აბსოლუტურად თავისუფალი, ხო? თუ მაგალითად ავიღებ პუნქტებს, სადაც შეთავსებულია გზაზე მანქანაც, ტრამვაიც, რელსებიც, არის ქუჩები, სადაც მანქანაც დადის ამ ტრამვაის ხაზზე და ტრამვაიც დადის. წარმოგიდგენიათ, როგორ დადიან ყველა ერთად აი ამ გზაზე. და ამ შემთხვევაში UST-ს რო ავიღოთ, UST არის აბსოლუტურად თავისუფალი გზავრობაში, ხო? და აღარ გავაგრძელებ, მეგობრებო, რას ნიშნავს ასე ვთქვათ, კომფორტულობა, უსაფრთხოება და ასე შემდეგ, ხო? კარგით. მოდით ავიღოთ ავტობუსები. ავტობუსები, რომელიც დაქრიან პირდაპირ თურქეთში, არ ვიცი როგორი, ცალკე გზებზე და ცალკე აქვს თავიანთი ასე ვთქვათ, ტრასები გაყვანილი. ენერგიის წყარო, საიდან იღებს ენერგია? აქ უკვე ენერგიის წყაროზე ალაპარაკი. ბენზინის გამოყენება, რომელიც იწვევს ეკოლოგიურ პრობლემებს და ექსპლუატაციის ხარჯებს ძალიან მაღლა ზრდის. ეს არის ბენზინის გამოყენება. აქ თუ ვილაპარაკებთ ენერგიის წყაროზე, ყველაზე დაბალი ენერგიის ელექტრობა იხარჯება. აქ არ არის არანაირი საწვავი პირიქით ბუნებრივ ენერგიაზეა.
და შესაბამისად შეიძლება მზის ბატარეების გამოყენება. ესე იგი, აბსოლუტურად განსხვავდება ენერგიის წყაროს მხრივ ავტობუსი და იონიბუსი. აბსოლუტურად. თუ მაგალითად ავიღებთ გადაწყვეტას პიკის საათებში, ხო? ერთ-ერთი ტრანსპორტი, რომელიც სადაც მართავს მძღოლი და სხვა გზა არ არის, რომ მძღოლი არ იჯდეს ავტობუსში და სხვანაირად ვერ ივლის. Da, ma sunda martva, tunda sampegi saci, da, ase shemdeg. USTS, arcis de ba zvoli, arcis de ba ranari martva, masa cu specialuri programa, da nebismir sigdzeze, isari shetav sebadi. Ase vetu avigab shetav sebas, magalitat gzavrebis. Ასი 120-კაცზე მეტ მგზავრს ვერ გადაიყვანს ავტობუსი და ჩვენ წერან აღვნიშნეთ ეს რომ მგზავრების გადაყვანის შემთხვევაში იუნიბუსში 300 ადამიანს გადაიყვან თუ სადგური აქვს 50 მეტრი და თანაც ძალიან სწრაფად, ხო? 5-დან 30 წუთში, 5-დან 30 წუთამდე აქვს ავტობუს ინტერვალი და 20-25 წამი აქვს იუნიბუს ინტერვალი, ხო? კომფორტულობა და უსაფრთხოება საშუალო აქვს ავტობუს, თუმცა იქ კარგად იცით ავტობუსებთან დაკავშირებით რა ავარიები ხდება და ამას აქვს საერთოდ ძალიან მაღალი, ხო? მომსახურეობის დრო არის გზა, რომელზედაც დადის ავტობუსი. ამის მომსახურება თქვი მარტო ასფალტირებული გზა, ეს არის 5-დან 10 წლამდე და მე ვფიქრობ კარგად გაკეთებული თუ არ არის უფრო ნაკლებია. ან მოძრავი სისტემა, რასაც ავტობუსი ქვია 10-15 წელია და მეორე გამოდის მწყობრიდან საერთოდ და უნდა უამრავი კაბრემონტები და ასე შემდეგ და ძველი ავტობუსები ძალიან არასანდოა და ძალიან ბევრ ქვეყანაში იკრძალება კიდე ძველი ტრანსპორტიციარული და რასაც ქვია USTS ტრანსპორტი, ეს არის სამგზავრო ტრანსპორტი 100 წლიანი გარანტიებით და მოძრავი სისტემა რომელზეც მოძრაობს, ეს არის 25 წლიანი გარანტია. აი თვითონ სისტემა მოძრავი, მოტორკალისოს რო ეცახოთით, ამ სისტემაზე არ ლაპარაკი, ხო? და რაც შეეხება ტრამის გადაზიდვებს. სატვირთო გადაზიდვები, ესე იგი, თუ ავიღებთ თვითფრენავს რაღირს, თუ ავიღებთ მანქანას რაღირს და რა დრო ჭირდება, თუ ავიღებთ მატარებელს და თუ ავიღებთ გემს. ესე იგი, აქ არის განსაზღვრული მისი ღირებულება, ყველაზე ძვირი არის თვითფრენავი, შემდეგ არის მანქანით გადაზიდვა, შემდეგ არის მატარებლით გადაზიდვა და შემდეგ არის გემით გადაზიდვა. ფასების მხრივ. და ნახეთ სად არის UST. თუ ამ გადაზიდვებზე ვილაპარაკებთ, გემზე კიდევ უფრო დაბალი ღირებულება გამოდის. და დრო. თვითფრენავი ძალიან სწრაფია, მაგრამ ძალიან ძვირია. თვითფრენაზე შედარებით ნაკლები დრო ჭირდება, მეტი დრო ჭირდება, მაგრამ მანქანასთან შედარებით, მატარებელთან შედარებით და გემთან შედარებით ის არის ძალიან ეფექტური. მიხვდით, როგორი კარგი სქემა გაკეთებული. აქ აწერია, რომ სატვირთო გადაზიდვები, სატვირთო სატრანსპორტო გადაზიდვები დრო და ღირებულება ნიტანეს. ესე იგი, რა გადაზიდვაც არ მოგააკეთო ნებისმიერი პროდუქტის, ამ შემთხვევაში დროც და ხარისხიც და ესეც ფასიც არის ბევრად ნაკლები. ამიგეთ. უკლედ ისეთი პრეზენტაცია გაკეთებული, რომ ყველა სისტემა, სატრანსპორტო სისტემები, ყველა სატრანსპორტო სისტემა კონკურენტს დაინახავს USTS სახით. თუ ვიფიქრებთ ახლა ამ გადაზიდვებზე, ნახეთ როგორი გადაზიდვებია. ავტოპოესდი ქვია ამას. ავტომატარებელი. ავტოცარი და მატარებელი. ხო, პირდაპირ კონტეინერებია ჩაბმული, ხო? და აი ჩვენი კონტეინერი, რომელიც ამ რელსებზე მოძრაობს. მოდით ასე ვთქვათ. ის გზები მოძრაობის პალასა, ზოლები, რაზედაც მოძრაობს, იყენებს აქ იყენებს ჩვეულებრივ საზოგადოებრივ გზას, სადაც პროპკებია და ასე შემდეგ და მას აქვს ცალკე გზა. ხმაურის დონე არის 100 დეციბელზე მაღალი და 75 დეციბელზე დაბალია, ამის ფაქტორად ხმა არა აქვს, ხო?
თუ ავიღებთ ეკოლოგიურობას, ძალიან ბევრ გაზებს გამოყოფს აი ესეთი დიდი მანქანები ქალაქის ტერიტორიაზე და ასე შემდეგ, გარემოში და აქ საერთოდ არ არსებობს ეკოლოგიური დაბინძურება. Tu ავიღებთ მაგალითად გამავალ გამტარიანობის, ასე ვთქვათ, გამტარიანობას მგზავრობის კუთხით და მგზავრობის არა გადატანის კუთხით და თუ არის რთული რელიეფი, გორები მაგალითად, ეს არის ძალიან რთული სავალი და ძალიან ნელა უნდა იაროს და ამ შემთხვევაში პირდაპირი მარშრუტი, ესე იგი დროშით მოგებული ხარ ამ შემთხვევაში და რისი ტრანსპორტირებასაც აკეთებ, რა თქმა უნდა, უფრო ხარისხიანი და დროულად ჩაიდან, ხო? მომსახურება თვითონ ამ ავტობუსებია თუ რა ქვია ამას, ავტო მატარებლების მომსახურება გზებს აქ 10 წელი ა ისიც 10 წლამდეა ეს ასფალტები თუ კი არ კარგად გაკეთებული გზები და ამ სისტემას აქ 5-დან 10 წლამდე გარანტია და რაც შეეხება ჩვენს UST-ს 100 წელი გარანტია 25 წელი თვითონ ტექნოლოგიას, ხო? თუ მაგალითად კონტეინერულ გადაზიდვებზე ლაპარაკი, კონტეინერული გადაზიდვები მატარებლებით რაც ხდება, შეიძლება მოხდეს აი ასეთი სახით, ხო? ან მანქანების სახით არის, ან ამის სახით, ან მატარებლების სახით. თუ კონტეინერულ გადაზიდვებს ადაბადარებთ ერთმანეთს, ნახეთ, ღირებულება, შენებლობის ღირებულება, რომ ავაშენოთ გზები, რომ მოახდინოთ გადაზიდვები, ხო? ეს არის სარკინიგზო ესტაკადა გზა, ეს არის მშენებლობა და ეს არის ავტომობილების ტრანსპორტი, იმიტომ რომ ესეც მშენებლობა, გზაც უნდა აშენდეს და მანქანაც უნდა იყოს წყობში. ამ შემთხვევაში ნახეთ როგორი დაბალია ღირებულება. ექსპლუატაციის ხარჯებიც ყველაზე დაბალია UST-ს. დაბინძურების კუთხითაც ყველაზე დაბალია UST-ს. კი ბატონო, ეხლა ოპერაციული ხარჯები ჩვეულებრივი საზოგადოებრივი ტრადიციული ტრანსპორტის ხარჯები რა არის ჩვეულებრივი და ჩვენი UST-ის ტექნოლოგიის UST-ის ტრანსპორტის ხარჯები რა არის, ხო? აქ კარგად დავაკვირდებით მე სქემას და უფრო კარგად მივხვდებით რას ნიშნავს აი ამის ეკონომია და ამ ჩვეულებრივი სატრანსპორტო სტრუქტურების ეკონომია. დაბალი ხარჯები ელექტროენერგიის. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ელექტროენერგიის დაბალი ხარჯებია ყველაზე დაბალი UST-ის ტრანსპორტზე. UST-ის ტრანსპორტი ეს არის UST-ის ტექნოლოგიის ინოვაციური ტექნიკური გადაწყვეტილება, დაბალი აეროდინამიკური წინააღმდეგობა, სპეციალური ფოლადის ბორბალის გამოყენება ამ რელსებზე, ამის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია ენერგიის კუთხით, ენერგიისა და ენერგიის რეპუტაცია დატორმუზების შემთხვევაში არის ძალიან ეფექტური და აღდგენილი ენერგიის გამოყენების შესაძლებლობა. აღდგენილი ენერგია ნიშნავს, რომ ეს ენერგია სადღაც სხვა მეთოდით აღიდგინა, ხო? თუ შევადარებთ ამას ყველაფერს, საბაგიროს, თვითფრინავს, მატარებელს თუ რაღაცას, ყველაზე მაღალ ხარისხში არის ისევ ხარჯები აქ არის ყველაზე დაბალი, ხო? ყველაზე მაღალი ხარისხის უსაფრთხოება არის მხოლოდ UST-ის ტრანსპორტში, არანაირ მატარებელში, არანაირ სამანქანო გზებზე, არანაირ ტრასაზე, არანაირ უსაფრთხოების მექანიზმი, ყველაზე დიდი მექანიზმი არის აი აქ. რის ხარჯზეა, მეგობრებო? წინააღმდეგობის სისტემა აქვს უნიკალური. მიწის ზედა აწევის სტრუქტურა აქვს ძალიან ეფექტური. ინტელექტუალური სისტემის მართვა, ეს ხომ ძღოლის გარეშეა, აი ეს ინტელექტუალური სისტემის მართვის მართვა არის ძალიან ძლიერი.
თანამედროვე, ინოვაციური და მაღალი გამძლეობა ტერორიზმისა და ვანდალიზმის მიმართ. Ეს ნიშნავს, რომ აქ ფაქტიურად ტერორიზმი და ვანდალიზმი შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს არის ჰაერში გამოკიდებული და აქ ამ სიმაღლეზე ნამდვილად ვერავის ვერ მიუწვდება ხელი ამ კუთხით, ხო? Და ბოლოს ეკონომიურობა, დაბინძურებული გარემო ყველა ტრანსპორტის შემთხვევაში გვაქვს. თვითმფრინავში იგივეა, მანქანებში იგივეა, მატარებლებშიც ფაქტურად იგივეა, იმიტომ რომ გარემო მთლიანად მოქმედებს მიწის ქვეშა და მიწის ზედა. მონორელსებზეც არის დაბინძურება ესეთ დონეზე, ის კი თვითმფრინავში ყველაზე მაღალია, მანქანებში ყველაზე მაღალი და ესენი ნელ-ნელა დაბალია, მაგრამ UST-ის ტრანსპორტი არის უნიკალური ეკოლოგიურობის კუთხით და ეს არის ეკოლოგიური პროექტი, რომელიც ანატოლი იუნიცკიმ თავის დროზე სწორედ ეკოლოგიურობის კუთხით მოიფიქრა და დანერგა. რა არის ამის მიზეზი? ეს არის მინიმალური დანახარჯი მიწის, რა ეს არის ფაქტურად მიწის დანახარჯი, ხო? შემცირებულია, აბსოლუტურად გამონაბოლქვი არ აქვს და აბსოლუტურად შემცირებულია. ასევე ეკონომიურია მისი რესურსები, რასაც ვიყენებთ, ყველაფერს ეკონომიურად ვიყენებთ, ხო? ეს არის სისხლის ენერგია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყველაზე მთავარი რაც არის ეკოლოგიურში, ეს არის შევინარჩუნოთ ბუნება. შევინარჩუნოთ ბუნება. დღეს ჩვენ ამ პრეზენტაციას დავამთავრებთ ასეთი სახით, მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაზედაც ვილაპარაკეთ, რომ ეს პრეზენტაცია გავაკეთოთ, მეგობრებო, სხვადასხვა ენაზე და გამოვიყენოთ აუცილებლად. დღეს მადლობას მოგიხდით ასეთი ხანგრძლივი პრეზენტაციისთვის, მაგრამ ქართული ვერსიები ბევრად დამოკლდება, ვიდრე ახლა ჩვენ ეს რუსულად გავიარეთ, ხო? ასე რომ მადლობა ვინც იყავით ჩემთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო, Zoom-ში პარასკევს. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.